მოგესალმებით. მე დავითი ვარ და გიბრუნდებით ისევ ახალი განხილვით. ამჯერად შემოგთავაზებთ ორი ბრენდის საკმაოდ საინტერესო სმარტფონებს, ესენია Xiaomi-ს A10 და Realme-ს X3 Super Zoom-ი. პირველი შეს ტელეფონები საინტერესო იმ კუთხით არიან, რომ ყოფებიან ისეთი ფასის კატეგორიაში, სადაც საკმაოდ დიდ კონკურენციას უწევენ ფლაგმან მოდელებს. სხვათა შორის თავისივე ბრენდის სხვადასხვა ფლაგმან მოდელებსაც. Ხოდა მოკლედ დღეს განვიხილავთ თუ რომელი სმარტფონი რომელი და რა ტიპის ადამიანისთვის არის განკუთვნილი. Სწორედ ამ ფასის კატეგორიაში დაიმკვიდრა სახელი როგორც Xiaomi-მ, ასევე Realme-მ. სამ ტექნიკურ მხარეზე გადავიდოდეთ ორი ოდე სიტყვი დიზაინსაც შევეხოთ. აქ ცირე უპირატესობას მივანიჭებდი 10T-ს, რადგან კანტებზე გამოყენებულია ალუმინის კარკასი და უკანაც მატი ტიპის დამუშავებული მინა. Ორივე ტელეფონში გამოყენებულია მეხუთე თაობის Gorilla Glass-ის მინა. Ახლა კი გადავიდეთ ეკრანებზე, სადაც საკმაოდ საინტერესო გვაქვს სიტუაცია. ეკრანის ტიპი ორივე ტელეფონში მსგავსია. IPS მატრიცა Full HD Plus გარჩევადობით. მცირე განსხვავება ის გვაქვს, რომ Realme შემთხვევაში გვაქვს 120Hz-იანი ეკრანის განახლება წამში, ხოლო Xiaomi შემთხვევაში გვაქვს 151Hz-იანი ეკრანის განახლება. Აქ უპირატესობა Xiaomi-ს ნამდვილად არ მივანიჭებდი, რადგან უარყოფითად მოქმედებს ამხელა ჰერცების რაოდენობა აკუმულატორისთვის, ხოლო თვალისთვის ესეთი შესამჩნევიც არ არის 120Hz-სა და 151Hz-ის შორის განსხვავება. გადავიდეთ წარმოდგენაზე, სადაც იდეალური სიტუაცია გვაქვს. Xiaomi-ს შემთხვევაში წარმოდგენია Snapdragon 865 8GB-იანი ოპერატიული მეხსიერებით და 128GB-იანი შიდა შესანახი მეხსიერებით, ხოლო Realme-ს შემთხვევაში Snapdragon 855 Plus-ი 12GB ოპერატიული მეხსიერებით და 256GB შიდა შესანახი მეხსიერებით. ამ შემთხვევაში ეს ორი წარმოდგენილი სმარტფონი ნებისმიერ თქვენს დავალებას ეს იქნება თამაში თუ რას თქვენ გაგიხარდებათ საკმაოდ სწრაფად შეასრულებენ. რა შეეხება სისტემურ ზრუნყოფას, აქაც დაახლოებით მსგავსი სიტუაციაა. ორივე სმარტფონში Android 10-ია წარმოდგენილი და საკმაოდ მალე მიიღებენ მ11 განახლებასაც. ხოლო აქ ცირე უპირატესობას მივანიჭებდი Realme-ს, რადგან თითქმის pure Android-თან მიახლოებული სისტემაა და ბევრად უბოქია Xiaomi-ს MIUI-თან შედარებით. და სისტემაში სხვათაშორის უფრო ნაკლებ ადგილს იკავებს. ენერგომოხმარების კუთხით ველოდი რომ 10T უკეთეს შედეგს დადებდა, რადგან აქ მოთავსებულია 5000 mAh-იანი აკუმულატორი, ხოლო Realme-ის შემთხვევაში 4300. ამის გამოპირობებელი მიზეზი ჰერცების გარდა ამოდროულად არის სისტემა, როგორც მოგახსენეთ, Realme-ის შემთხვევაში pure Android-თან მიახლოებული საკმაოდ უბოქი სისტემა აქვს, ხოლო აქ MIUI როგორც ჩანს საკმაოდ კარგად მოიხმარს ელემენტს. დამუხტვის კუთხითაც მცირე ოპერატესობა გვაქვს, Realme-ის შემთხვევაში აქ 33 ვატიანი ჩარჯინგი გვაქვს, ხოლო Xiaomi-ის შემთხვევაში 30 ვატიანი. დაახლოებით საათი და 20 წუთი მოუნდა 0-დან 3-მდე, როგორც მე პირადად გავტესტე Xiaomi 10T, ხოლო Realme დაახლოებით 55 წუთში სრულად დაიმუხტა 0-დან 3-მდე. საბოლოოდ გადავიდეთ ჩემთვის ყველაზე საინტერესო მხარეზე, ესენია კამერები. Xiaomi-ის შემთხვევაში სულ 3 კამერა გვხვდება, თავი არის 64 მეგაპიქსელი, შემდეგ მოდის ულტრაგანიერი 13 და ბოლო 5 მეგაპიქსელიანი მაკროსენსორი. ვიდეო გადაღებას აღსანიშნავი ფაქტია, რომ 10T-ს აქვს 8K ვიდეო გადაღება. ასევე, რა თქმა უნდა, 4K 60 FPS-ით ისევ ადგილზეა. რაც შეეხება Realme-ს, აქ ძალიან კარგი სიტუაცია გვაქვს. თავი კამერა აქაც იგივე 64 მეგაპიქსელია. შემდეგ მოდის 8 მეგაპიქსელიანი ულტრაგანიერი, 2 მეგაპიქსელიანი მაკრო და აღსანიშნავი ფაქტია, რომ სმარტფონს აქვს 8 მეგაპიქსელიანი 5X ტელეფოტო კამერა. ანუ შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ 5 ჯერ კადრის გადიდებისას ხარისხის დაკორგვის გარეშე მიიღოთ ნებისმიერი ფოტო. შესაბამისად მე საკმაოდ დიდ უპირატესობას მივანიჭებდი Realme X3 Super Zoom-ს კამერის კუთხით. რაც შეეხება selfie-ს კამერას, ალბათ თქვენ შეატყობინეთ, რომ Xiaomi-ს აქვს 1 selfie-ს კამერა, ხოლო Realme-ს 2. ამ შემთხვევაში 10T-ს აქვს 20 მეგაპიქსელიანი wide sensor-ი სტანდარტული, ხოლო Realme-ის შემთხვევაში 32 მეგაპიქსელიანი სტანდარტული და ultra-განიერი 8 მეგაპიქსელით. შესაბამისად თქვენ გადაიღებთ ბევრად უკეთეს selfie-ს Realme-ით. საბოლოოდ ვისაუბროთ პოტენციურ მფლობელებზე. ჩემი აზრით ორივე smartphone-ი იდეალური შენაძენი იქნება ფასთან გამომდინარე. მაგრამ ამჯერად მე ჩემს არჩევანს შევაჩერებდი X3 Super Zoom-ზე. რადგან თქვენ იღებთ ობჯექტით ჩიდა მეხსიერებას, იღებთ უკეთეს ოპერატიულ მეხსიერებას და ამავდროულად თავი ჩემთვისაც არის განმოპირობებელი მიზეზი, ეს არის კამერები. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში თუ რომელი smartphone-ი გირჩევნიათ მომავალ შეხვედრამდე.